ჩემი პირველი სიყვარულიც ეგა და ბოლოც. აჰა, საუკეთესო ვარიანტი. ხო და ყველა საუკეთესო ვარიანტი. ეს საუკეთესო ვარიანტი პირველი სიყვარულის. ვინც ჩემი მეუღლეა დღესაა და ბოლოს ეგ იქნება ვინც მე ჩემი მეუღლე. დღეს ჩემი მეუღლე. გადასარევი მეუღლე გყავთ, აი საოცარი ადამიანია. სიყვარული არ არის შენ საგანი რომ გადაადგილო. არა, არ უნდა გადაადგილო. ეს არის ჩვენი სიყვარულს ვეძახით, როდესაც ბნება და გრტოლვა გაქვს მანდ ქალისადმი, არა? ეს სიყვარული არაა. ეს არის ვნებისთვის გარკვეული დროით ფიქსირდება. ეს მოგბეზრდება რა, მერე სხვაზე გადადიხარ და მერე გექცევა ჩვევად. და სიყვარულმა შეიძინა შინაარსი. ეს შინაარსი სიყვარულს შინაარსი არ აქვს, როგორც სამშობლო. შინაარსი სიყვარულზე როგორც შეიძლება მოყვე. როგორც შეიძლება სამშობლოზე მოყვე, არა? ამიტომ რომ შენ უნდა შეგეძლოს ერთ გულების წესად ქცევა. არა, შენ მერე რა რომ შენ ეს მამაკაცი ხარ. ასევე გმართებს ერთგული იყო ოჯახისა და მეუღლისადმი, როგორც ქალს მართებს ერთგული იყოს. მამა ოჯახისა. სიყვარული ჩემთვის ეს არ უნდა გაახმო სიყვარული. არ უნდა ვის უნდა ნედლი უნდა იყოს შენში. შენ ის ერთი შეიძლება უამრავი მასალაა, აი ზღვა მასალაა მანდილოსანში, ნებისმიერ ქალში. მაგრამ შენ იმას ხედავ, რაც შენ გჭირდება. ნეგატივსაც იმას ხედავ, რაც შენ გაგაღიზის, შენ გჭირდება რომ გაიმართლო თავი. არა. ამოიღე, გაშალ, იცი? აი უამრავი რა უზარმაზარი სამყარო აქვს ქალს, რომელიც არ იცი.